კიდევ ერთხელ მოგესალმებით, განვაგრძობთ მაუწყებლობას და ჩვენს ერთ-ერთი ახლა ინტერაქტივის დრო, რომელსაც კვლავ მე ჟურნალისტი ლიზა კვესელაო გავუძღობი. ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს და ეს არის ის, რომ ძალიან საინტერესოა, მნიშვნელოვანია, რომ მოვისმინეთ ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ალექსანდრე დარახვალიძეს მხრიდან ასეთი ტიპის ინფორმაცია, რომ 20-25,000-მდე არალეგალი მიგრანტი იმყოფება საქართველოში და განსაკუთრებულად აი აქ ხაზგასასმელი არის ის, რომ საქართველოში შემოუშვეს უკრაინის ციხეებიდან ვადაზე ადრე გათავისუფლებული კრიმინალები. ხედავთ თუ არა აი ამ ყველაფერში საფრთხეს და რამდენად მძიმე და სავალალო პირობების პროცესის წინაშე შეიძლება აი ამ ყველაფერმა დაგვაყენოს, იმიტომ რომ ჩვენ აგრეთვე არაერთხელ გვისაუბრია, რომ ჩვენს ქვეყანაში სავიზო რეჟიმით, ასე ვთქვათ, უვიზო რეჟიმითაც უამრავი ადამიანი სარგებლობს და შემოდის ღარიბი ქვეყნებიდან მათ შორის და არა მხოლოდ აი ამ ქვეყნებიდან ახლა კიდევ გვესმის ის, რომ 20-25,000-მდე ადამიანი იმყოფება ჩვენს ქვეყანაში, არალეგალი მიგრანტი და როგორ მოხვდნენ ეს ადამიანები საქართველოში და გაცნობიერებული აქვს თუ არა ჩვენ სახელმწიფოს, რომ მაშინ, როდესაც მძიმე დანაშაულებში ბრალდებული ადამიანები და დროზე ადრე გათავისუფლებული ადამიანები შემოუშვა ქვეყანაში, აი ამას რა შეიძლება ახლდეს თან, რა საფრთხეების წინაშე შეიძლება ამან დაგვაყენოს და რამდენად დიდი საფრთხის შემცველი შეიძლება იყოს ეს ყველაფერი. როგორია თქვენი შეფასება აი ამ საკითხთან დაკავშირებით? გუშინ ილია ჩაჩიბაიას ინტერაქტივში ანალოგიური საკითხი იყო და ჩვენ ძალიან ბევრი ზარი მივიღეთ აი ამ თემასთან დაკავშირებით. დარჩენილი ადამიანები უკმაყოფილო, იმიტომ რომ უამრავ ადამიანს ჰქონდა სურვილი, რომ გადაცემაში გამოეხატა საკუთარი შეფასება და ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ იცით 50 წუთია ინტერაქტივი და დღეს კიდევ მოვისმენთ ჩვენი მოქალაქეების შეფასებებს აი ამ საკითხზე. პირველი მაყურებელი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და მოგესალმებით, როგორ აფასებთ აი ამ საკითხზე, როგორია თქვენი შეფასება? მე ვიცი, რომ რამოდენიმე კაცი უკან გაუშვეს და რიგრიგობით გაუშვებენ. ხო, გაუშვეს. და მეორეც ეთიცით რა მაინტერესებს, გუშინ გიორგი რო იყო გამოსული წერიანი მამაკაცი. ვერ შევალთ ახლა ამ განხილვებში, იმიტომ რომ მე არ ვიცი ფიზიკურად ვიზე არის საუბარი და რომელ გადაცემაში და ასე შემდეგ. ამიტომ მე არ შემოვალ ხა ამ განხილვებში, მოვისმინე თქვენი შეფასება იმის თაობაზე, რომ ამ ადამიანებს, რომლებიც არალეგალ მიგრანტებს წარმოადგენენ ჩვენს ქვეყანაში, 3-4 ადამიანს ესე თქვენი შეფასებით, რაც თქვენ თქვით, გაუშვებენ უკან და იცით რომ აი ასეთი ფაქტია, რომ უკან გააბრუნეს. ხომ ჩვენ ქალბატონებს ვსაუბრობთ 20-25,000 ადამიანის საქართველოში ყოფნაზე და არა 3-4 ადამიანზე, ამიტომ არის ეს პრობლემა ასე მწვავედ. მით უმეტეს თქვენ მოგეხსენებათ იმ გადაწყვეტილების შესახებ, როდესაც ჩვენ მოვისმინეთ, რომ უვიზოდ შემოვლენ ჩვენს ქვეყანაში კიდევ 16 ქვეყნიდან ადამიანები, ეს არის ეთიოპია, იემენი, სომალი, სირია, სუდანი, ტანზანია, უნგადა და აი ასე შემდეგ. ის ქვეყნები, რომლებიც ძალიან ღარიბ ქვეყნებს წარმოადგენენ და აქვს თუ არა სახელმწიფოს აი ეს კონტროლი, მკაცრი კონტროლი და იმის დაზღვევა შეუძლია თუ არა, რომ ეს ადამიანები განსაკუთრებულად დიდ საფრთხეს არ წარმოადგენენ ჩვენი ქვეყნისთვის. მაშინ, როდესაც მით უმეტეს ხაზგასმულია აქ საუბარია იმაზე, რომ საქართველოში შემოუშვეს უკრაინის ციხეებიდან ვადაზე ადრე გათავისუფლებული პატიმრები, იმიტომ რომ უკრაინის ომი იყო ამ პერიოდში მიმდინარეობდა და აქედან გამომდინარე ისინი ლარსიდან შემოვიდნენ საქართველოში. აი ამ მდგომარეობაში არის თუ არა საფრთხის წინაშე ჩვენი მოქალაქეები, ჩვენ ვსაუბრობთ მძიმე დანაშაულებში ბრალდებულ ადამიანებზე, რომლებმაც უბრალოდ გათავისუფლების ცნობა აიღეს ციხეებიდან და შემდეგ შემოვიდნენ საქართველოში. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს, პირდაპირ ეთერში ხართ. საიდან იცით ეს ყველაფერი, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა ქალბატონო განცხადება. ხო, მე მინისტრმა იცით პარო ყველას მოულიან და ყველას გაუშვებენ. ესე თუ აი დაბომბრივად ყველას გაუშვებენ. გასაგებია თქვენი შეფასება. მე მოვისმინე, თუმცა აი ამის ასე ვთქვათ, დამადასტურებელი არაფერი არ გვაქვს, რომ ამ ადამიანებს უკან გაუშვებენ, ან მოხერხდება ამ ადამიანების პოვნა სათითაო და 25,000 ადამიანზეა საუბარი. ქალბატონო, მე მეჩვენება, რომ თქვენ ძალიან პროვოკაციულად რეკავთ უკვე მეორედ გადაცემის დასაწყისშივე ეთერში და აი ასეთი ტიპის განცხადებას აკეთებთ. თემა ძალიან მწვავეა და ამიტომ ობიექტურად უნდა შევაფასოთ. ეს ადამიანები შეიძლება ჩვენს
ქვეყანაში ძალიან დიდ საფრთხედ იქნეს მომავალში. 25,000 ადამიანზეა საუბარი და ეს არ არის 3-4 ადამიანი, რომ თქვათ ვიპოვოთ და გავუშვათ უკან. ამიტომ მე გთხოვთ, რომ ადეკვატურად შეაფასოთ და დაინახოთ სურათი. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს. ღია ეთერში ხართ და რაც შეეხება იმას, თუ საიდან მოვიდა ეს ინფორმაცია, ეს არის ალექსანდრე დარახველიძის, მინისტრის მოადგილის მიერ გაკეთებული განცხადება. მე აუცილებლად წაგიკითხავთ მის განცხადებასაც. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს. გამარჯობა ლინზი. გამარჯობა, გისმენთ. მშვიდობისას რომ მე გაწუხებთ ეხლა რა ხდება. აღარ არის დასაკვირვი მიზნი. თვითონ კრიმინალებმა რომ კრიმინალები შემოიყვან. ერთი კრიმინალი ხო შემოიყვანეს, გული გადაიხადა დააწესა და გაკეთილიყო მიამეჩი. მიგერ ეს არის თვითონაც კრიმინალები არიან 80% დაბრუნება. იმის მაგნეო ახალგაზრდა ბიჭა ფიბია რაღაცა იანგრუდა საკათოლიკა იკაციკინებია ბუკები კაცია ბუკები თუთებია რაუნდა აღმოჩნდა პარტია აი დააბიჯი და როგორი პოლიტიკა როგორი პოლიტიკა თუ თავიდან ფოცხები გასახასდა პაკეტები კარაბახის თვათ აკადემიკი გადამეთქოქები აი მასე ისიქო ბიოლოგიის დავრობა გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მე შეგახსენებ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 557-98-95-98 და როგორ აფასებთ აი ამ საკითხზე, როგორია თქვენი შეფასება და დამოკიდებულება, თვლით თუ არა რომ ეს ყველაფერი სამომავლოდ ჩვენს ქვეყანას მძიმედ, ასე ვთქვათ, მძიმე შედეგებამდე მიიყვანს და არის თუ არა ეს მონაცემები საგანგაშო. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს. Алло, რომელი პრემიერ-მინისტრის დროს მოხდა ეს შემოყვანა? ამდენი ხალხი რო შემოყავდათ, რატო მაშინ არ ფიქრობდნენ რომ ეს ადამიანები ამერიკაში აწყობენ ტერაქტებს, ევროპაში აწყობენ ტერაქტებს, ეს ადამიანები უკრაინა, რუსეთში აწყობს ტერაქტებს, გიტლერმა ვერაფერი ვერ მოუხერხა რუსეთს და აგერ უკრაინა ხოცავს და ხოცავს გენერლებს, ჟურნალისტებს, 150 ადამიანი თეატრში ჩახოცა, ტერაქტებს აწყობენ უკრაინელები, ბავშვებს ხოცავენ რუსეთში. უბრალო ადამიანები შუაში არიან და ჩვენთან რას გააკეთებენ? დაიწყება ტერაქტები და უკვე ხალხს ძალიან საშიში იქნება საერთოდ სიარული ქალაქში და ყველაფერი და ვინც გააკეთა ეს რომელი პრემიერ-მინისტრის დროს მოხდა ამათი ასე შემოყვანა? რო შემოყავდა და შემოყავდა ეს უპატრონო ხალხი. ვერ ხედავენ ევროპაში რა ამბავია? ქუჩაში ადამიანს ვერ გაუვლია, ქალს ვერ გაუვლი. გერმანიაში აუპატიურებენ 7 საათის მერე ქალები ქუჩაში ვერ დადიან. 5 კაცი აუპატიურებს ერთ ადამიანს და დღისით მზიზით და პოლიცია ვერაფერს ეუბნება. იგივე ხდება პარიზში. და ჩვენთან გოგოები ძალიან თამამა ჩაცმულები და ძალიან ვულგარული ჩაცმულები დადიან. აქ რაღაც გასაგებია თქვენი შეფასება, მადლობა ზარისთვის. ხედავთ საფრთხეს, თუმცა ჩაცმულობაზე ეხლა ვერ შევალთ ადამიანებს, ვერ ვეტყვით იმას, როგორ ჩაიცვან და როგორ უნდა იარონ, ეს არის ინდივიდუალურად ამ ადამიანის გადასაწყვეტი. მე მინდა ეს განცხადება წავიკითხო, უფრო მეტად რომ ადამიანები დარწმუნდნენ, რომ ეს არის აბსოლუტურად სწორი ინფორმაცია, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ და მართ არის ალექსანდრე დარახველიძის მიერ გაკეთებული შეფასება და განცხადება, განსაკუთრებით პრობლემა უკრაინის ომის შემდეგ შეიქმნა, როდესაც უკრაინის გარკვეული ტერიტორიები რუსეთის ოკუპაციის ქვეშ მოექცა, მათ შორის პენიტენციური დაწესებულებები იყო, დაიწყო ციხეებიდან გარკვეული რაოდენობის პატიმრების გათავისუფლება, ეს ადამიანები პირდაპირ ლარსის სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე მოვიდნენ. მათ მხოლოდ ციხიდან გათავისუფლების დოკუმენტი ჰქონდათ, რუსეთი მათ უკან არ იბრუნებდა და ეს ადამიანები ნეიტრალურ ზონაში დარჩნენ. სწორედ ეს არის ის განცხადება, რომელთაც ვიგებთ, რომ 20-25,000-ზე მეტი არალეგალი მიგრანტი იმყოფება ამ წუთას საქართველოში და განსაკუთრებით საფრთხილოა ეს განცხადება მაშინ, როდესაც აი ამ ნაწილზე გადადის საუბარი და სადაც ვიგებთ, რომ საქართველოში შემოუშვეს უკრაინის ტერიტორიებიდან ვადაზე ადრე გათავისუფლებული კრიმინალური პირები და პატიმრები, რომლებმაც ვადაზე ადრე დატოვეს ციხეები. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. ალო. გამარჯობა. ალო, ისმის ჩემს. კი ბატონო, გისმენთ, ღია ეთერში ხართ. პირველ რიგში მოგესალმებით. მოგესალმებით. რა თქმა უნდა, უარყოფითად უყურებ. ყოველივე თქვენს მიერ ზემოთქმულს. და რა მნიშვნელობა აქვს? ძაღლის შეკჭამ, გელის შეკჭამს თუ გლისფერისა?
საქმე ისაა, ჩემო კარგო, რომ 35 წელიწადია საქართველოს უკართველოს წავედი. და ვინა მაგაცი პატრონი. ხვალ და ზეგრო გამრავლებიან და რო გეტყვის ეს ჩემი სამშობლო არისო. რა შუშვებით მე იმ ხალხს. კი ბატონო. მადლობა ზარისთვის, მადლობა შეფასებისთვის და აი ამ განცხადებაში ასევე ჩვენ მოვისმინეთ, რომ არალეგალი მიგრანტები ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან აუცილებლად საცხოვრებლით უნდა დაკმაყოფილდნენ თუ ასეთი რესურსი არსებობს. გარდა ამისა, ყოველთვიური შემწეობა უნდა აიღონ, რომელიც არის დევნილის დახმარებას და გათანაბრებული, ეს არის 45 დახმარება დევნილის შემწეობა, რომელსაც იღებენ ჩვენს ქვეყანაში მოქალაქეები, ასევე ჯანდაცვის უფასო სისტემით უნდა ისარგებლონ, რომელიც არსებობს ჩვენი მოქალაქეებისთვის ანალოგიურ მდგომარეობაში და პირობებში, რომ იყვნენ განათლებით უფასო უნდა იყოს განათლების მიღება მათთვის და ასე მათ შორის იურიდიული მომსახურება და საცხოვრებელიც კი. ეს არის ის განცხადება, რომელიც მოვისმინეთ ალექსანდრე დარახველიძეს მხრიდან და როგორია თქვენი შეფასება და როგორ უყურებთ აი ამ განცხადებას. მოვისმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. გამარჯობა, გისმენთ. მე ახალწელზე ის ტელევიზიაში საშუალებაა ქართველები მიდიან თუ ასეთი ისარი ეკონომიკური ზარი გაზარდია უცხოეთში და სამოდიან პაკისტანელები რომლებიც ინოვაციო ჩვენ ნუ თუ ასეთი შემოსავალია საქართველოს ეს მე ქული მოხმარდა გამაშურიან დედერში განათლების სისტემა რო სიყვარული და რაღაცა ჩაუნერო ახალგაზრდა აი ბერგები ირა ასეთი თარგმანები არ მოიგო შევადადე გაუგული იყო სააკაშვილი სანსოზი მინიმო რაიმო განათლება იყო ესე რა არის გასაგებია, მადლობა ზარისთვის, მე მესმის თქვენი, რატომღაც სამწუხაროა, თუმცა აი ასეთი ტენდენცია, რომ საქართველოსდან რატომღაც ქართველები მიდიან და აქეთ ჩამოდიან ღარიბი ქვეყნებიდან საცხოვრებლად, მაგალითად ინდოეთიდან, პაკისტანიდან, ირანიდან, ნიგერია, სომალი, სირია, სუდანი, ტანზანია, უნგადა და ასე შემდეგ იმ ქვეყნებიდან, რომლებმაც აქედან უნდა გაიტანონ რესურსი და აქ უნდა იმუშაონ, აი ამ მიზნით ჩამოდიან, არა დასასვენებლად ტურისტული მიზნით, მაგალითად რომ თანხები ხარჯონ და ქვეყანას რესურსი ვთქვათ უფრო მეტად მოემატოს, არამედ პირიქით, რომ აი აქ დასაქმდნენ, დასახლდნენ და შემდეგ უკვე თავად ისარგებლონ ამ ყველაფრით. ძალიან სამწუხაროა, თუმცა არის თუ არა ეს რისკები, რომელიც შეიძლება აი ამ ყველაფერს ახლდეს თან დაზღვეული, ნაფიქრი და გაცნობიერებული აქვს თუ არა ჩვენ სახელმწიფოს, რომ ოდესაც 20-25,000 მიგრანტი იმყოფება ქვეყანაში არალეგალი, რა საფრთხის შეიძლება საფრთხე მოუტანონ ამას ჩვენს ქვეყანას. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. მოგესალმები. გამარჯობა. რაც შეეხება ემიგრანტებს, ჩვენ თავად ისე უნდა ვილაპარაკოთ, რომ ეს ყველაფერი რაც ხდება, ეს არის იმ დემოკრატიის, შემოგდებული დემოკრატიის და თითქმის თავისუფლება და აი კაპიტალისტური ყოფა. ჩვენი მთავრობა იმ დასავლეთის საპირწონო იზოლებული გახდება უნდა მიიღოს რაღაცა გარკვეული რაოდენობა როცა შეიძლება რომ საერთოდ არ მიიღოს უარს ვერ იწვი იმიტომ რომ ხარ შენ დემოკრატიული ქვეყანა ხარ ყოველთვის კაპიტალისტური ქვეყანა როგორც სხვა კაპიტალისტური ქვეყნები რეგულობენ ამ ხალხს მიუხედავად იმისა, ის ქვეყნები და ჩვენი ღარიბი ქვეყანა ხარ შეიძლება შევადაროთ ეს მეორეს, მაგრამ აქ კანონი არის ასეთი, რომ უნდა დემოკრატიული თუ ხარ უნდა მიიღო. ხო, აი ეს არის, როცა კანი დასავლეთის ანგარიში და სანამ ასე იქნება, გამოსავალი მეროთები პროდუქცია. ესენი რო ჩამოდიან ღარიბი ხალხი საერთოდ არ მიიღოს სახელმწიფო მოიცმაზე რაიმე იმის რაღაცა დაუშვათ ბიზნესის კუთხით არ არის შემოსული გაჭირვებული ვინა ამ გაჭირვებულ ხალხს გაჭირვებული ხალხი ვარ და კიდე ეს ხალხი
საგვაცოს კეთებს აფეთი გაჭირვებული. ხოდა ეს ყველაფერი აფეთი გაწოლისინების რო ჩვენ დაჭერეთ არ გვიცხადოთ რომ ჩვენ არ ახავს დემოკრატიულები. ამის გულისთვის უნდა ხო? ხოდა ჩვენი ხალხი უნდა დავჭიროთ. მეორე კიდე ის რომ ჩვენი ხალხი რო გარბის დატოვეს სოფლები დასვადებულია სოფლები გული გეცინება მიტოვებული სახლები. კი ბატონო, გეთანხმებით, მადლობა ზარისთვის, ნამდვილად გეთანხმებით 100 წლიდან წლამდე სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით 100,000-ზე მეტი ადამიანი ტოვებს ჩვენს ქვეყანას. ეს არის რიცხვი იმ ადამიანების, რომლებიც მიდიან ჩვენი ქვეყნიდან სამუშაოდ, საცხოვრებლად და ასე შემდეგ. არავინ იცის უკან ამდენი ადამიანი ბრუნდება. და მით უმეტეს ძალიან ემოციურია იმის მოსმენა, როდესაც ჩვენ ვიცით, რამდენად რთული პროცესები შეიძლება მოყვეს აი ამ ყველაფერს. გაეროს მონაცემები მინდა ვახსენო, რომელსაც ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე და რომელიც გვიწინასწარმეტყველებს იმას, რომ საქართველოში მალე ქართველები 2050 წლისთვის უმცირესობაში იქნებიან და ქართველი ერი იქნება უმცირესობაში მომავალში წარმოდგენილი. აი ძალიან სამწუხაროა, თუმცა ეს ყველაფერი გვაფიქრებინეს იმას, რომ ეს ყველაფერი არის რეალური და ამიტომ აუცილებლად უნდა ვიფიქროთ აი ამ პრობლემებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის დემოგრაფიას უკავშირდება, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების, ქართველების საქართველოში ჩამოყვანას გულისხმობს და მართლაც აი ეს არ უნდა გამართლდეს, რომელიც არაერთხელ გვითქვამს, რომ მალე ქართველები საქართველოს გარეშე დარჩებიან და საქართველო ქართველების გარეშე იქნება. სამწუხაროა, თუმცა ჩვენ მუდმივად გვესმის იმის შესახებ, რომ არაერთი ღარიბი ქვეყნიდან ჩამოდიან ჩვენს ქვეყანაში საცხოვრებლად, სამუშაოდ, ისინი აქ რჩებიან სამუდამოდაც კი და შემდეგ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც გადახვეწილები არიან ემიგრაციაში, იმის გამო, რომ ქვეყანამ უკეთესი პირობებია ვერ შეუქმნა ქვეყანაში, გადადიან საზღვარგარეთ საცხოვრებლად. 20-25,000-მდე არალეგალი მიგრანტი იმყოფება ამ წუთებში საქართველოში. თქვენ იცით გადაწყვეტილების შესახებ, რომელთაც 16 ქვეყნის მოქალაქეებისთვის უვიზოდ შემოვლენ ჩვენს ქვეყანაში. ესენი არიან ავღანეთი, ბანგლადეში, განა, ეთიოპია, იემენი, ძალიან ღარიბი ქვეყნები, მაროკო, ნიგერია, პაკისტანი, სომალი, სირია, სუდანი, ტანზანია და უგანდა. აი ეს ქვეყნის მოქალაქეები, როდესაც კიდევ უფრო გამარტივებული წესით შემოვლენ ჩვენს ქვეყანაში, არ ვიცი რა შეიძლება აი ამ ყველაფერმა მოუტანოს ჩვენს ქვეყანას და საინტერესოა თქვენი შეფასებები, უყურებთ თუ არა ამას როგორც საფრთხის შემცველს. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. გამარჯობა. გისმენთ. გამარჯობა დგენაცვალე. შემოკარგო მართალ საფრთხე არის უკვე საქართველოში. რა ხდება, რა არის მთავრობა, ვინ არის მთავრობა, ვერ გავიგე. ან გაჭირებული ხალხი გარბიან, აქ სამუშაო არ არის, ახალგაზრდები ვერ მუშაობენ, ქარხნები არ არის იმდენი, ამ მცირედოდ იქაც ძნელია შესვლა. ესე როგორ შეიძლება? გასაგებია. ესე იგი, დიახ, გისმენთ, ისაუბრეთ. ისაუბრეთ ქალბატონო გეოდები. ხო დაუბრუნდეთ სასულის იმას. მართლა როგორ არ ვახსენო სტალინი. სტალინმა შეწარი ჩაკეტა, შემოკარგო რომ არ შემოსულიყო ხალხი. ესეთი ამბავი არ მომიდოდა დედიკო. არ თქვენამდე დაბადეთ არ ასე არ შეიძლება რა ცხოვრება. ჯერ გაგვიწია პენსიონები ვარ. არ ვიცი რა როგორ უნდა ვიცი მაშინ გაგხოცო და ეგ არის. შენი ქვეყანა გაჭირებულია და საქვეყნებიდან შემოქავს ხალხი. გასაგებია. ეს როგორ შეიძლება? მადლობა ზარისთვის. გეთანხმებით, მრავალრიცხოვან აზიურ და აფრიკულ ქვეყნებს საქართველოში უვიზოდ ჩამოსვლის უფლება, როდესაც ეძლევათ, ეს კიდევ უფრო მეტად გვაფიქრებინებს იმას, რომ ჩვენს ქვეყანაში უფრო მეტ ამ ადამიანებს ვნახავთ და ჩვენ ახლაც თუ გავივლით საღამოს მაგალითად ქალაქში, ვხედავთ, რომ აბსოლუტურად ქართველები თითქმის შეიძლება არ შეხვდნენ ცენტრალურ ადგილებში. ეს
ადამიანები არიან, როგორც ასე ვთქვათ, დასაქმებულები, ასევე არ ვიცი, მომსახურების სფეროში ყველგან ისინი არიან, საკურიერო სფეროში არიან და თითქმის ყველგან ხვდებით ამ ადამიანებს და განსაკუთრებით ყველაზე მეტად ალბათ საყურადღებო არის ის, რომ ადამიანები, როდესაც სამარშრუტო ტაქსით მოდიან ხოლმე, არ იციან გზა, ვერ აგნებენ ადამიანებს, როდესაც მაგალითად საკვები მიაქვთ მათთან და ძალიან ბევრ პრობლემას ქმნიან ის, რომ ენის და ყველაფრის გარეშე, როდესაც ენა არ იცი, ქართული დასაქმებული ყავს და ეს არის ბიზნესის, ასე ვთქვათ, პრობლემა, თუმცა მათთვის ბიზნესის პრობლემა საერთოდ არ წარმოადგენს, ეს არის ჩვენი მოქალაქეების პრობლემა, თუმცა ბიზნესისთვის სასათბურე პირობებში არიან, იმიტომ რომ ძალიან მარტივად შეუძლიათ იაფი მუშახელი დაიქირაონ, ასაქმებენ ამ ადამიანებს და შემდეგ არც აინტერესებთ რა ამხელა პრობლემებთან შეიძლება იყოს ეს ყველაფერი დაკავშირებული საქართველოში მცხოვრები ადამიანებისთვის და ჩვენ განსაკუთრებულად მწვავედ აღვიქვით ის გუშინაც სოციალურ ქსელებში ძალიან ბევრი ადამიანი იყო შეშფოთებული სწორედ ამის გამო რომ გავიგეთ იმ ფაქტის შესახებ რომ საქართველოში შემოუშვეს უკრაინის ციხეებიდან ვადაზე ადრე გათავისუფლებული კრიმინალები და ეს განსაკუთრებულად გვაშფოთებს იმიტომ რომ ქვეყანაში შეიძლება კრიმინალური დონე უფრო მეტად გაიზარდოს და აი ამ ყველაფრის კონტროლი შეიძლება ძალიან მარტივად დავკარგოთ ამიტომ ძალიან საინტერესოა რამდენად დიდ საფრთხეს ხედავთ აი ამ ყველაფერში, აი ამ განცხადებებში და როგორ უყურებთ და როგორ აფასებთ აი ამ საკითხს. მოვუსმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. ალო. გამარჯობა. გამარჯობა დღეისველი. ხმა ჩანერდა ტელევიზიაში, ხმა გამოირთო და მაგითო გირეკავთ მე, აი, კონკის გადაცემაზე, აი. ის გადაცემას გულისხმობთ? აი, მიმღები რო აი, ჯობლებრივი ანტენიანი ხმა გამოირთო ობიექტი. არ ვიცი, ვერ გეტყვით ახლა პირდაპირ ეთერიდან. კი ბატონო, ესმის ტექნიკურ ჯგუფს, თუმცა ჩვენ არ ვიცი ამ შემთხვევაში რა შეიძლება გავაკეთოთ. თუ უპასუხებთ ჩემს მიერ დასმულ კითხვას, ვინაიდან ეთერში ხართ შემოსული. არ ვიცი, აი გადავწე და მოსმენა მინდა ვერ უსმენ და. გასაგებია, მადლობა ინფორმაციისთვის. 557-88-58 გახლავთ ჩვენი ტელეფონის ნომერი, რომელზეც უნდა დაგვეკავშირდეთ და როგორია თქვენი შეფასება იმ თემასთან დაკავშირებით, რომ ძალიან მალე შეიძლება ქართველები ჩვენს ქვეყანაში უმცირესობაში აღმოჩნდეთ და ეს არის არა ჩემი მოფიქრებული, არამედ გაეროს პროგნოზი, რომელიც ძალიან საყურადღებოა და აი ამ მიმართულებით აუცილებელია სტრატეგია არსებობდეს, თუ როგორ შეიძლება აი ეს მდგომარეობა გამოსწორდეს, დემოგრაფიული კატასტროფისკენ მიმავალი სიტუაცია გამოსწორდეს, რა შეიძლება გაკეთდეს სახელმწიფო დონეზე, მაგალითად ხელშეწყობა მრავალშვილიანი ოჯახებისთვის, რა სახის წახალისება შეიძლება 3 და 14 შვილზე ადამიანებს ჰქონდეთ, მაგალითად, როდესაც ოჯახის შექმნის სურვილი აქვს ადამიანს, შეიძლება თუ არა მათზე განსაკუთრებული საბანკო სისტემა არსებობდეს, მორგებული პროცენტული, ასე ვთქვათ, განაკვეთი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ოჯახს აი ამის ფუფუნება არ აქვს, რომ მაგალითად საცხოვრებლის ყიდვა უნდოდეთ და აი ამის გამო იკავებდნენ თავს. ეს ძალიან დიდ შვებას მისცემს იმ ადამიანებს, რომელსაც დაოჯახება სურთ, რომლებსაც 3-4 შვილი ყოლა სურთ, თუმცა აი ამ პირობების გამო იკავებენ თავს. სამუშაო, ასე ვთქვათ, შეთავაზებები 3 და 4 შვილზე უნდა იყოს, უნდა არსებობდეს აი ასეთი წამახალისებელი პროგრამები, პროექტები, რომელიც განხორციელდება და რომელიც აი ამ ძალიან ცუდი სტატისტიკიდან უკეთეს პირობებში გამოგვიყვანს და გადაგვიყვანს და უკეთეს მოცემულობაში. მოვუსმინოთ მორიგ მაყურებელს და ძალიან მძიმე პრობლემაზე ვსაუბრობთ და როგორია თქვენი შეფასება. ალო. გამარჯობა, გისმენთ. გენაცვალე, მე ერთი რამდენი ბატონო? გისმენთ, ისაუბრეთ. ხო, რამდენიმე სიტყვით გეტყვით, რომ ვანგა ხალხ ნაცინასწავლებელი ბულგარენ წინასწარ მეტროს საქართველოს ვეღარ ხედავ. ადამიანებისგან იცვლება საქართველოს ოჯახებში რჩების ბატონ მოხუცები. ძალიან ცუდი მდგომარეობა საქართველოში ამხრივ. 55 წლის ბიჭი მყავს და ვერ დამიქორწინებია, ვერ დაქორწინდა გაჭირების გამო. ამბობს ერთი ბეჭი იმდენი ხელფასი არ მაქვს, ერთი ბეჭედი მაინც უღირო საცოლესო. აი მეტის არაფრის ხმა არ მინდა გენაცვალე, ამას ლაპარაკობ კარგით. მადლობა ზარისთვის და იმისთვის, რომ თქვენი პირადი მაგალითით დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. მე გეთანხმებით აბსოლუტურად მართალი ხართ, მაშინ როდესაც
რომელსაც აი ასეთი მცირე შემოსავლები აქვთ საქართველოში დასაქმებულ ადამიანებს, ძალიან რთულია რომ მათ აი ესეთი დიდი პასუხისმგებლობები მოიკიდონ და როგორც არის ოჯახი, რომელიც არაერთ საჭიროებს ნამდვილად, აქედან გამომდინარე ადამიანები იკავებენ თავს როგორც ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით, ასევე ბავშვების ყოლასთან დაკავშირებით. მოვუსმინოთ მორიგ მაყურებელს, პირდაპირ ეთერში ხართ. როგორც თქვენი ხმა საერთოდ არის მის რა თემაზე ლაპარაკობთ, იმიტომ რეკავ. არალეგალი მიგრანტები გავიგეთ რომ 20-დან 25,000-მდე არიან ჩვენს ქვეყანაში და წარმოადგენს თუ არა ეს საფრთხეს თქვენთვის? მე გეტყვით. არა, ჩემთვის პირადად გასაგებია. მადლობა ზარისთვის სამწუხაროა რომ არ გესმით ის რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, თუმცა იმიტომ რომ თემაში ბევრად უფრო უკეთესად გაერკვევოდით იმ შემთხვევაში თუ გექნებოდათ ინფორმაცია და მე ალექსანდრე დარახველიძის მიერ გაკეთებული განცხადება გაგაცანით, სადაც ის საუბრობს რომ 20-დან 25,000-მდე არალეგალი მიგრანტი იმყოფება ჩვენს ქვეყანაში და მათ შორის არიან ვადაზე ადრე გათავისუფლებული კრიმინალები, რომლებიც უკრაინის ციხეებიდან გამოუშვეს და მათ თავისუფლების დოკუმენტი ეკავათ მხოლოდ ხელში, როდესაც ისინი ლარსის გამშვებ საზღვარზე გადმოვიდნენ. მოვუსმინოთ მორიგ მაყურებელს, პირდაპირ ეთერში ხართ და ხედავთ თუ არა საფრთხეს. გამარჯობა, კი, ძალიან ვხედავ საფრთხეს. რატო ჩემიანმა უძღვარ მინდა რომ გამრავლდეს დაიხაროს, ვიდრე არალეგალი უცხოელი რა თმინდა უცხოელი. როგორც ჩვენ უცხოელებს არ ვჭირდებით, ეს ჩვენ არ ვჭირდება უცხოელები, მაგრამ ესენი როცა აქ იქნებიან არაფერი არ გვეშველება. სანამ ესენი იქნებიან, ესენი რო წავლენ ქვადაკინები და შეუგნებლები, მე რა გვეშველება. კარგად გრძანდებოდეთ, კაი თემაა, დიდი მადლობა. კი ბატონო, მადლობა ზარისთვის თქვენც და ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ არალეგალი მიგრანტების შემთხვევაში ჩვენ სახელმწიფოს ეკისრება პასუხისმგებლობა, რომ ყოველთვიური შემწეობა გასცეს ამ ადამიანებზე, განათლების უფასო განათლებით ისარგებლონ, ასე ვთქვათ, მიიღონ უფასო განათლება საქართველოში, ასევე იურიდიული მომსახურება იყოს მათთვის უფასო, ასევე საცხოვრებლითაც კი უნდა მოხდეს მათი დაკმაყოფილება, თუ კი ამის საშუალება არსებობს და შემწეობა უნდა მიიღონ დევნილის ასე ვთქვათ, შემწეობასთან გათანაბრებული, ეს არის 45 ლარი, რომელსაც იღებენ აფხაზეთიდან დევნილები მაგალითად და ასეთი ტიპის შეღავათებით ისარგებლებენ ეს ადამიანები ჩვენს ქვეყანაში. როგორ უყურებთ აი ამ პროცესს და ხედავთ თუ არა საფრთხეს? მოვუსმინოთ მორიგ მაყურებელს, გისმენთ. საღამოშიდო. ჩემო წვილო ბედნიერ სიცოცხლის ჭირიმე. მე ასაკოვანი ფარიგირება. გისმენთ. გურიდან გიეთავს. რაში სჭირდება დედა ემიგრანტები? ამფერი აიშტარი ხალხი შეგეშინება რომ დაინახავ. ჩვენ ემიგრანტები, ჩვენი ხალხი დაკარგულია და წასულია სხვა ქვეყანაში. სხვა ემიგრანტები არ სჭირდება. მოხუცებულები დატოვებული ვარ. ჩვენ პატრონი აგრძელება, ჩემი ფილები სხვა ქვეყანაშია დაწული. ჩვენი ქვეყანა რა ყურადღებას გვაქცევს? სადაა დაბალი პროცენტიანი წესი, რომ რამე წამეწყო, რამე გააკეთო და არ წევიდეთ ჩვენი ქართველი ხალხი საქმარგანი და არ დატოვოს მისი მშობლები უყადრო. მე ბებია ჩემი ფილმი ბოდის კითხვი ძალიან ნერვიულობ, უყურებ სულტყე გადაცემებს, გური დაკირეკავდებია. კი ბატონო, მადლობა ქალბატონო იმისთვის რომ დაგვიკავშირდით და ჩაერთეთ გადაცემაში, გეთანხმებით. ხელშეწყობა უნდა კონდეთ საქართველოში მცხოვრებ ადამიანებს, ქართველებს იმისთვის რომ იარსებონ, იცხოვრონ, იმისთვის რომ არ მოუწიოთ საზღვარგარეთ წასვლა და რაც მთავარია, სამუშაო პირობები უნდა კონდეთ შესაბამისი, იმიტომ რომ იქაც სამუშაოდ მიდიან ეს ადამიანები და ანაზღაურების გამო თანხმდებიან იმას, რომ იყვნენ საზღვარგარეთ. თუ კი იქნება შესაბამისი ანაზღაურება, რომელიც იმ ინფლაციას დაეწევა და ფასებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია, ეს ადამიანები ნამდვილად არ გაიქცევიან ჩვენი ქვეყნისგან და აქ შეეცდებიან თავის რჩენას და ოჯახებთან გაჩერებას და აქ მიმაგრებას. თუმცა, აი ამის პერსპექტივა არ არის სამწუხაროდ დღეს საქართველოში. მოვუსმინოთ მაყურებელს, მოგესალმებით, ღია ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ როგორ გქონია? ახი კალათის უკუთვნის ის ბაზარი გაზდა დაწვა, მე დაჭრებული ვარ ეს ბაზარი დაჭრის განსხვავება.
400 ადამიანი ნატომში უმუშევა. აბეხა თქვენ გულია ეს თავობა ხალხზე ისურვებს, არაფერი საერთოდ ეს თავობა უნდა მოაშოროთ, რომ საქართველოს დაიშოროს, თქვენს დავიშოროთ და მე არა ესაც გადავწყვიტოთ, რა თავობა გვინდა და რა თუ ესენი არ გუშორდნენ რა ქალბატონო, თქვენა არაფერი არ გიშულება, არც გამრავდებით, არც გავიხარებ, არც სოციალური კმაყოფილება იქნება არაფერი, ესენი უნდა მოაშორო თავისი ივანიშვილებს კალათიანას ათორე. მე დაწყებული ვარ იქ ბაზარი, კალათის გუნდმა გადასვა. მეკონი კალათის ასე დასაბუთებით ვერაფერს ვიტყვით ბატონო, ჯერჯერობით არ არის დადგენილი და შესწავლილი რეალურად რა იყო მიზეზი აი იმის რომ ცეცხლი გაუჩნდა იქაურობას და მართლაც მე ძალიან სერიოზული პრობლემაა ეს იმ ადამიანებისთვის და არა მხოლოდ იმ ადამიანებისთვის რომლებიც იქ დაზარალდნენ, სოლიდარული ვარ აბსოლუტურად, იმიტომ რომ ვაგზლის მოედანზე უამრავი ადამიანია პირდაპირ მნიშვნელობით გაუბედურდა, იმიტომ რომ 20-25,000-ის ასე ვთქვათ ღირებულების ზარალი ნახეს ამ ადამიანებმა და ძალიან სერიოზული თემაა, რომელიც ასევე ყურადღებას საჭიროებს. მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო რაღაცნაირად უნდა დაეხმაროს ამ ადამიანებს, რაიმე გზა უნდა გამონახოს, რომ ეს ადამიანები აი ასე არ დაჩნენ ულუკმაპუროდ და აი ასე არ იყვნენ საბოლოო ჯამში მიტოვებულები ყველასგან. გამოსავალი აუცილებლად უნდა მოიძებნოს ამ მდგომარეობიდან და ვნახოთ როგორ გადაწყდება ეს თემა, როგორ მოგვარდება ეს საკითხი, თუმცა ფაქტი ის არის, რომ მართლაც ძალიან ბევრი ადამიანი დაზარალდა ვაგზლის მოედანზე ხანძრისგან. ჩვენ ძალიან საინტერესო და ძალიან პრობლემურ საკითხზე ვსაუბრობთ, ეს არის ის, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ალექსანდრე დარახველიძემ გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ ჩვენს ქვეყანაში 20-დან 25,000-ზე მეტი ადამიანი არის მიგრანტი, არალეგალი მიგრანტი იმყოფება. და ზუსტი ციფრი არც კი არის ჩვენთვის ცნობილი. საქართველოში ასევე შემოუშვეს მისივე ინფორმაციით უკრაინის ციხეებიდან ვადაზე ადრე გათავისუფლებული კრიმინალები და ეს ინფორმაცია განსაკუთრებულად ასე ვთქვათ რთული მოსასმენია ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მძიმე დანაშაულებში ნასამართლები ადამიანები ჩვენს ქვეყანაში შემოვიდნენ და არავინ ვიცით რა შეიძლება რა საფრთხის წინაშე დაგვაყენოს აი ამ ყველაფერმა. მოусმინოთ მაყურებელს და არის თუ არა ეს საგანგაშო თქვენთვის? როგორ არ არის საგანგაშო და როგორ არ არის სანერვიულო? გისმენთ. თუ ამდენი საშუალებები აქვს, რომ სხვები ვარჩინოთ, ჩვენი ხალხი სადგან ისვეთნენ. აგერ გურიაში ერთ პატარა უბანში 27 ბერბიჭა ცხოვრობს. ჩვენ ხალხს სამუშაო არ აქვს, ჩვენ ხალხს დახმარებები არ აქვს. რად გვინდა ეს მაცხოვარი ხალხის შემოსვლა? რა ვიცი, რანაირად ვინერვიულოთ, რომ ეს დამოსწორდეს, მე არ ვიცი. გასაგებია, მადლობა ზარისთვის. მესმის თქვენი დამოკიდებულება, აღელვებაც მესმის ადამიანების, რომლებიც 2-3 დღეა უკვე სოციალურ ქსელებში ძალიან მწვავედ რეაგირებენ ამ ყველაფერზე და შეშფოთებულები არიან იმ განცხადებებით, რომელიც გაკეთდა და რომელიც მოვისმინეთ. და არავინ იცის რა საფრთხის წინაშე შეიძლება დააყენოს აი ამ ყველაფერმა ჩვენი ქვეყანა და უსაფრთხოების სამსახური შეძლებს თუ არა აი ამ ყველაფერთან გამკლავებას, რომ ვთქვათ ის მძიმე დანაშაულებში ბრალდებული ადამიანები საფრთხედ არ იქცეს ჩვენი მოქალაქეებისთვის. მოусმინოთ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. ახლა რაც შეეხება რასაც ამბობთ, ახლა მე პირადად არ მომისმენია, მაგრამ რა თქმა უნდა თქვენ რაც მოისმინეთ, იმას გადმოგწურებთ. რაც შეეხება ახლა ეს უკრაინელი ჯარისკაცები, რომლებიც იყვნენ, თქვა, დაპატიმრებულები და შემდეგ ესენი გაანთავისუფლა რუსეთის მთავრობამ, ესენი რატო უნდა წამოსულიყვნენ საქართველოში? თუ კი გაანთავისუფლა, უნდა წასულიყვნენ უკრაინაში. თავიანთ ქვეყანაში, თავიანთ მიწათზე. აი აქ რატომ აიღეს ამათმა გეზი და რატო შემოვიდნენ საქართველოში? ეს აუცილებლად ეცოდინება ჩვენს მთავრობას და აუცილებლად უნდა მიიღოს ზომები ამისათვის, რომ ეს საფრთხე არ შეგვიქმნას ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ უკრაინელი დამნაშავეა, მართალია თუ ვინც არის, დაანთავისუფლა რუსეთის მთავრობამ და საქართველო მათი სამშობლო იყო, აქ წამოვიდნენ. მე კიდევ რაც შეეხება ახლა ეს
შემოსული ემიგრანტებიო და დასაქმდესო აქო და ასევე კიდე ბევრი უფასო დახმარება ექნება მთავრობისაგან. მე არ მგონია ეს მხოლოდ მთავრობა თავისი ჯიბიდან დააფინანსოს. იმ ხალხს თავიანთი დამფინანსებლები ეყოლებათ. აი სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოსულ ხალხს და რაღაც გაცვლითი რაღაც ხდება აქ. მე ასე ვფიქრობ. ეს ბიუჯეტის საქართველოს ბიუჯეტიდან მოხდება ქალბატონო აი ამ თანხების გადახდა მაგალითად შემწეობის. და საქართველოს ბიუჯეტიდან რატო უნდა მოხდეს? დაუშვათ, საქართველოს ბიუჯეტიდან როგორ შეიძლება ეს მოხდეს, როცა 2 მილიონი ქართველი ყავს ჩვენ ემიგრანტი და აქ როგორ გაჭირებულად ცხოვრობს ხალხი. ჩვენ ამ საქართველოს და აქვს იმის შესაძლებლობა რომ სხვა ქვეყანას გაუწიოს ამხელა ანგარიში თან როგორ ქვეყნებს, ეგენი მრავლდებიან ფიტილებივით. აქ ხო შემციდებით ყველა და აღარ იქნება ერი. ომი არ დავიწყეთო, ევროპა მუნდში ჩაქრევა უნდა დათო, რამდენმა ხალხმა ხმა მისცა და ამის გამო მთავრობაში მოვიდნენ. შეოჯახაშნებულო, ეს კარგ საქმეს თუ გააკეთებ, მეორე ისეთი უნდა გააკეთო, რომ სხვა ეროვნებამ და ვიღა ჯუნგლებმა შემჭამონ აქა. მადლობა შეფასებისთვის. თქვენ როდესაც დაგვიკავშირდით გადაცემაში თქვით რომ ეს არ მოგისმენიათ ეს განცხადება ალექსანდრე დარახველიძის და არ იყავით მხოლოდ ერთადერთი სხვა მაყურებელმა და რადიო მსმენელმაც თქვა, ამიტომ მე მინდა რომ ვნახოთ ვიდეო მასალას, სადაც ის ადასტურებს და საუბრობს აი ამ ყველაფერზე. რამდენი მიგრანტია? ეს არის თული კითხვა, სამწუხაროდ ზუსტი ციფრის დაანგარიშება ძალიან ჭირს, იმის გამო რომ ერთიანი აღრიცხვის სისტემა არ არსებობს, იმიტომ რომ სხვადასხვა უწყება აღრიცხავს და მაგრამ ის რომ თქვათ დადარება მოხდეს ადამიანების, ერთი 100-ს რო შეიცვალოს სახელში და გვარში და მოგეხსენებათ 5-6 სიტყვიანი სახელები და გვარები აქვთ ზოგიერთ უცხოელებს, უკვე იწყებს გაურებას. თუმცა ესე თქვათ უხეში დათვლებით რაც გვაქვს ჩვენ ინფორმაცია დაახლოებით 20-დან 25,000-მდე არალეგალი მიგრანტია ამ წუთას ქვეყანაში. შეიძლება მეტიც იყოს, ნუ ეს გეუბნებით ძალიან უხეში დათვლებით. მას შემდეგ რაც თავშესაფრის მაძიებელი გახდება უცხოელი, როგორც კი დარეგისტრირდება სისტემაში, ავტომატურად ქვეყანას უჩნდება ვალდებულება ყოველთვიური შემწეობით უზრუნველყოს, რაც არის იგივე რაც დევნილი შემწეობა 45 ლარი არის, უზრუნველყოს ანალოგიური ჯანდაცვის სისტემით, რაც ჩვენ მოქალაქეებს თავაზობთ, ანუ უფასო სახელმწიფო საყოველთაო ჯანდაცვა ეკუთვნის იმიგრანტს. ასევე ვალდებულება გვაქვს რომ უფასო განათლებით უზრუნველყოთ, უფასო იურიდიული დახმარებით უზრუნველყოთ და თუ კი ექნება რესურსი ქვეყანას საცხოვრებლითაც. კი ბატონო, მოვისმინეთ ჩვენ განცხადება ალექსანდრე დარახველიძე საუბრობდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე და ეს სწორედ იმიტომ ვაჩვენეთ რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა თქვა ღია ეთერში რომ არ ქონდა ეს განცხადება მოსმენელი და თქვენი ყურით ალბათ მოусმინეთ და გაიგეთ თუ რა სახის დახმარება უნდა გავწიოთ არალეგალ მიგრანტების თავშესაფრის მაძიებელ ადამიანების მისამართით და ის რომ 20-დან 25,000-მდე ადამიანი სულ მცირე და მინიმუმ არალეგალი მიგრანტი იმყოფება ამ წუთებში ჩვენს ქვეყანაში. მოусმინოთ მაყურებელს, რომელიც შეფასებას გააკეთებს პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან ცუდი მდგომარეობა, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა გავაკეთოთ ერთი. გვითხარით რა უნდა გავაკეთოთ. მე როგორც ერთი ადამიანი კი ბატონო, შევაკლავ თავს, მაგრამ სხვა რაღაცნაირი ორგანიზება უნდა გაუკეთდეს. თქვენ შეგახსენებთ რომ ეს პაკისტანი საერთოდ შეიქმნა ეს სახელმწიფო. აბა გაიხსენეთ ერთი მე ისტორიკოსი არა ვარ, რაღაცა ამოკითხული მაქვს რომ პაკისტანი შეიქმნა ზუსტად ასეთი მდგომარეობიდან. მადლობა ზარისთვის და იმისთვის რომ დაგვიკავშირდით და ჩაერთეთ გადაცემაში, მე გეთანხმებით ძალიან ბევრი ღარიბი ქვეყნიდან ჩამოდის ჩვენს ქვეყანაში, პაკისტანი მაგალითად იქნება ეს ავღანეთი, სირია, იემენი, ასე შემდეგ კოსოვო და ძალიან ბევრი სახლდება ჩვენს ქვეყანაში, მუშაობას იწყებს ისე რომ ენაც კი არ იცის ელემენტარული და ჩვენ კიდევ უფრო მეტად გვიმძიმებს სიტუაციას ის რომ მოვისმინეთ 20-25,000 არალეგალი მიგრანტი არსებობს თურმე ჩვენს ქვეყანაში სულ მცირე და უხეში დათვლებით და ეს იმ ფონზე, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები აქტიურად წელიწადში 100,000 ადამიანი მიდის საზღვარგარეთ სამუშაოდ. მოусმინოთ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. გამარჯობა, ჩემო გოგონა ლიზა, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. იცით რა არის?
მთელი საქართველო ქართველი უნდა დადგეს ფეხზე. Ყველა არალეგალი თუ ლეგალი, ყველა უნდა გაიყვანოს მთავრობა. ეს მისი ვალდებულებაა. მედის უნდა დავეხმარო, თვითონ ქართველები ვარ დასახმარებელი. და ეს არ არის ადვილი საქმე, ადვილი კი არა, ადვილი მოსასმენი. მთელი საქართველო, მთელი ქართველობა ფეხზე დასადგომი, რომ გავყაროთ ყველანი გარეთ. მადლობა ზარისთვის, ეს ადამიანები არიან თავშესაფრის მაძიებლები, ასე უწოდებენ მათ და მათ ასე ვთქვათ მისამართით დახმარების ვალდებულება აქვს ჩვენ სახელმწიფოს, თუ კი ისინი საქართველოში ჩამოვლენ, ამ შემთხვევაში უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის მხრიდან უზრუნველყოფილი როგორც საცხოვრებლით, ასევე შემწეობით, ასევე უფასო განათლებით, უფასო ჯანდაცვის სისტემით და მთელი რიგი ასე ვთქვათ დახმარება არსებობს ამ ადამიანებისთვის, რომელიც საქართველოს ბიუჯეტიდან უნდა მოხდეს. Მოусმინოთ მაყურებელს, მორიგი ღია ეთერში გვერდება, მორიგი მაყურებელი. პირდაპირ ეთერში ხართ. ქრისტიანობა. ჭეშმარიტად გისმენთ ქალბატონო ისაუბრეთ. მე პენსიონერი კორონაგრაფია დამიკეთეს და ესიმა დამიკავო სასწრაფოდ არ გასწრება რაიმე გადახდაო. გადამახსენე 3 კილარი მე და პენსია ძები ბუში დანეკა არ მაგეთონი 20 არ მაგეთონი უბრალოდ ინფორმაცია იმიტომ კერი დავჭი და იყო ესმის მამა სამწენსაუგე საუფასო გავუწე ეს არის კატასტროფა და მეორე მე მივმართა მაღლების მე დღევანდელი სარიმადერობა მე გზაში ვაკეთებ მაღლების თავშესაფრად ისეთი საავადმყოფო გაეკეთებინა მოხუცებულებისთვის მადლობა ჩვენ არაფერი არ გვეკუთვნის ამგან ბატონო მერო რამდენი ხდება თქვენ დაღლების მომსახურეობიდან ისინი გვიხრა კონკრეტი ტრაბუნკასებს მართებად კუჩაში რომ დაღლების სადგომი დადგეს რადაში და ისა მიკაპოპება და ოდებში რომ ბავშვები ენცალყავს თემությունები სამყავს უკან გამოუშვებო მე დაღლებო ის ფეკალიები თქვენ უნდა მოდიხოთ თქვენ ფინანსია ხუთასიან ბაბუებია არ თქვენია და ის ბოლო და ბოლოს ერთად გადაცვლების მოგვაწიეს იმათი გასული თუ გავთ მე რა დაკისარო ეს ქვეყანა ჩვენ გუგლებოვიდა და მოიწონეთ ყველანზე პარტიოს მასალა არაფერი კი არც ფულვარ კი პარტიიდან და აღარ თქვენია არაფერი მადლობა მადლობა ზარისთვის იმისთვის რომ დაგვეკავშირდით და ჩაერთეთ გადაცემაში უფასო დაწესებულებები რომ არსებობდეს სადაც ხანდაზმულები მივლენ და რაღაც სახის გამოკვლევებს ჩაიტარებდნენ ესა იქნება ძალიან კარგი ინიციატივა რომელზეც მე მაგალითად ძალიან მახსენდება რომ პატრიოტთა ალიანსს ჰქონდა ასეთი ინიციატივა წინასაარჩევნო ასე ვთქვათ სურვილი და ინიციატივა როდესაც ისინი თქვა თუ იქნებოდნენ ხელისუფლებაში არჩეული ასეთ დაწესებულებებს გახსნიდნენ სამედიცინო პუნქტებს, თუმცა სამწუხაროდ ხელისუფლების მხრიდან, ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან ანალოგიური არ მოგვისმენია ჩვენ და მიუხედავად იმისა, რომ საყოველთაო დაზღვევა კი ბატონო არსებობს, მაინც ძალიან ბევრი ადამიანი უამრავი, ასე ვთქვათ, პრობლემის წინაშე დგება და ძალიან დიდი თანხების გადახდა უწევს სხვადასხვა კვლევებზე. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ და როგორ უყურებთ ჩვენს მიერ დასმულ კითხვას. მოგესალმებით. გამარჯობა ლიზა გენაჩვალე გუშინ ბატონ გიორგისთან გადაცემაში დარეკა ერთმა ქალბატონმა და რაშია საქმეო ამდენი ადამიანი რომ უწუნებს და ესო მეორედ მოსვლა ხوار არის ესე იგი ისეთი გაოცებული ლაპარაკობდა გეგონება გუშინ ჩამოვიდა აი მოსოტონი რაღა ერთი მითხარი არ ეყოფა თითები რომ ჩამოთვალოთ აი ახლა ამ საქმესთან დაკავშირებით ქალბატონმა დარეკა და თქვა დავყაროთ რომ ესენი ვის შემოვიდნენ რომ სანამ ამათ გავყრით ხელისუფლება უნდა გავყაროთ ლიზა შემოგევლე ძალიან ცუდი და სავანანო მდგომარეობა ყველა მხრივ აბსოლუტურად ყველა მხრივ და დაბრმავებული უნდა იყოს ის ადამიანი ვინც ამას ვერ ხედავს
უკვე აღარ შეიძლება მოთმენა კაცო, აღარ შეგვიძლია ვისაც გრძნობა გაგვაჩნია და ეს გრძნობის ხალხი როგორ გვაღიზიანებს აქ. დიდი მადლობა. მადლობა ზარისთვის, მე მესმის თქვენი ძალიან ბევრი ადამიანი მწვავედ რეაგირებს ასეთ საკითხებზე და ძალიან რთულია, როდესაც აი ასეთი ინფორმაციები გესმის, თავი გააკონტროლო და მე მესმის თქვენი გეთანხმებით განსაკუთრებულად გავბრაზდი მაშინ, როდესაც მოვისმინე, რომ საქართველოში შემოუშვეს უკრაინის ციხეებიდან ვადაზე ადრე გათავისუფლებული კრიმინალები და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ბევრი ადამიანისთვის ჩვენს ქვეყანაში მცხოვრები მოქალაქეები დიდ პრობლემას შეიძლება წარმოადგენდეს და ასევე ჩემთვის აწარმოადგენს ძალიან დიდ პრობლემას, იმიტომ რომ მინდა მშვიდად გადავადგილდე ჩემს ქვეყანაში და ვიცოდე რომ ვიღაც კრიმინალები არ იმყოფებიან ჩვენს ქვეყანაში და აი ამის დაზღვევა თუ შეიძლება, აი ამ ყველაფრის უსაფრთხოების უზრუნველყოფა თუ შეიძლება, არიან თუ არა სამართალდამცავი პირები აი ამ ყველაფრის შემსრულებლები, რომ შეძლონ აი ეს მდგომარეობა გააკონტროლონ ჩვენს ქვეყანაში, არ ვიცი ნამდვილად აქედან გამომდინარე ძალიან ბევრმა ადამიანმა მოსვენება დაკარგა აი ამ ინფორმაციის შემდეგ. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. გამარჯობა, ისმის ჩემი ხმა? კი ბატონო, პირდაპირ ეთერში ხართ. უკაცრავად ის ბრალია, რომ საქართველოს უბედურება რა არის, რომ სათავეში მოუდამ ზიან სოციოპატები, გინდა სააკაშვილი ავიღოთ, გინდა კობახიძე და ერთი რამ მაგალითად კობახიძე სადღაც მარტის თვეში რო იყო კატასიან არაბულ სამყაროში და ციფრი დაასახელა 6 მილიარდი და აი 6 მილიარდში ხო არ შედის რომ ტონები შემოუშვათ. აი ეს უკვე მეპარდება. მადლობა ეს არისთვის, თუმცა ჩვენ არ ვიცით რა სახის ინვესტიციაზე იყო საუბარი და აქედან გამომდინარე ჯერჯერობით არ გვაქვს ინფორმაცია რაში დაიხარჯება ეს 6 მილიარდი და რა ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურული მოწყობა იგეგმება ამით თუ რაიმე მშენებლობა ასე შემდეგ არ ვიცით ჯერჯერობით დამეტებით ინფორმაცია არ გვაქვს აი ამ საკითხთან დაკავშირებით ვსაუბრობთ იმაზე რომ არალეგალი მიგრანტების რაოდენობა ძალიან დიდია ჩვენს ქვეყანაში ასევე ვსაუბრობთ იმაზე რომ ვადაზე ადრე თავისუფლებული უკრაინელი კრიმინალები და ციხეიდან გამოშვებული პატიმრები იმყოფებიან ჩვენს ქვეყანაში. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენი მოქალაქეები იმ მძიმე სოციალური და ეკონომიკური პირობების გამო გარბიან ჩვენი ქვეყნიდან. წლიდან წლამდე 100,000 ადამიანი გარბის საზღვარგარეთ და აი ამ ყველაფრის ფონზე რა შეიძლება გაკეთდეს, რა შეიძლება მიღწეული იქნას იმისთვის, რომ ჩვენი ემიგრანტები დაბრუნდნენ საქართველოში და საქართველოში ცხოვრობდნენ ქართველი ადამიანები ღირსეულად კონდეთ შემოსავალი, რომელიც მისცემს საშუალებას ოჯახს და ადამიანს, რომ თვიდან თვემდე თავი შეინახოს და ასე შემდეგ. დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა და გაეროს პროგნოზის მიხედვითაც 2050 წლისთვის საქართველოში ქართველი ერი იქნება უმცირესობაში. ეს სტატისტიკა, ეს მოცემულობა აუცილებლად უნდა შევცვალოთ და მოსაფიქრებელია, რა სტრატეგია შეიძლება დაისახოს აი ამ ყველაფრის შესაცვლელად და აი ამ მწვავე მდგომარეობიდან საქართველოს გადარჩენის რა გზა შეიძლება არსებობდეს. მოусმინოთ მაყურებელს, ღია ეთერში ხართ. პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. ალო. გამარჯობა, გისმენთ. მოგონა, საგანგაშო მდგომარეობა. ჩვენ საერთოდ არ არსებობს ჩვენში სამიგრაციო სამსახური? გისმენთ, ისაუბრეთ ბატონო. გისმენთ, ისაუბრეთ. სამწუხაროდ გაითიშა როგორც ჩანს მაყურებელი, ნამდვილად მე მესმის თქვენი, სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ, რომ ძალიან მწვავედ დგას ეს საკითხი, ეს პრობლემა და აქედან გამომდინარე ვსვავთ აი ამ კითხვებს თქვენი მისამართით, თქვენ როგორ რეაგირებთ და რა შეფასებებს აკეთებთ. მოусმინოთ მორიგ მაყურებელს, პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ, ტელევიზორს ჩაუწიეთ რა ხმა, გისმენთ. ალო. პირდაპირ ეთერში ხართ. მადლობა. მოგესალმებით. ძალიან ტკივა გული, მაგრამ უნდა თქვა, არ მინდოდა მეთქვა. მე არა ვარ რომელიმე პოლიტიკური ჯალის თაყვანის მცემელი და ეს მხარეზე მდგომი, მე ვარ საქართველოს მხარეზე მდგომი.
აუტანელი მდგომარეობა, ამდენი მაპატიეთ და ეს უცხოელი შემოსული, სადგინდა ტრანსპორტში გინდა, სუპერმარკეტებში გინდა, ყველგან მათი სიჭარბელი უფრო იგრძნობა ვიდრე ქართველების. ეხლა ერთი რამე მაინტერესებს კიდევ, აი ეს გზაპროდუქტების გადამტანი გლოვო და რაღაც ამის გარსი, ეხლა რომ უყურებ სულ შავკანიანები, სულ ჩამოსულები დადიან. ბიჭი, ქართველი ბიჭი, რომელიც დადიოდა ოჯახს დარბოდა ოჯახს არჩენდა ამით, იმას აღარ მიჩეს დაფინანსება იმდენი და ესენი კიდე მუქთად მუშაობენ. რა არის ინტერესი იმისა, რომ ეს ჩამოსულები 2 ლარი ყოფნით დღეში, როცა ჩვენებს და ბინა აქვს ყველაფერი, მაგრამ 2 ლარად ვერ იმუშავებენ, 4 ლარად მუშაობდნენ და ეს აიხლა ცოდვარის ამი ქართველი ახალგაზრდა მოწადინებული შრომისათვის, ოჯახის შენახისათვის უმუშევარი დარჩა. ეხლა ეს მიმართულია ეს პოლიტიკა სპეციალურად იმისათვის, რომ საქართველოს დაიცალოს, ვერა ოსმალო, ვერა თურქმა, ვერა თათარმა ვერ დაგვიყვრო საქართველოს. მადლობა ზარისთვის, გეთანხმებით და მადლობა ზარისთვის. უბრალოდ დრო ამოგვეწურა და აქედან გამომდინარე უნდა დაგემშვიდობოთ. მაყურებელსა თუ რადიო მსმენელს შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებდით და უსმენთ ინტერაქტივს და მადლობა აქტიურობისთვის დროებით.